შეიძლება ბატონო გეუბნები. ბატონო ვაჟე, ერთი წუთით ორი სიტყვით მინდა მოგმართოთ ასევე და ვთქვა, რომ რამდენად მნიშვნელოვანია დღევანდელი დღის აღნიშვნა ჩვენთვის ამ სიმბოლურ ადგილზე ლვევიჩში, სადაც საქართველოდან წამოსულმა ქართველებმა აქ ემიგრაციაში როგორ გააგრძელეს და გააძლიერეს საქართველოს სიყვარული. მე მინდა იმ ქართველების გასაგონად ვთქვა, იმ ადამიანების საპატივსაცემო და სამადლობლოდ, რომლებიც ყოველწლიურად ამ თარიღს აღნიშნავენ საფრანგეთში და ჩვენთვის სამაგალითო ეს, იმიტომ რომ საქართველოში ვაღიაროთ ესეთი მნიშვნელობით ხშირად არ მივაგებთ პატივს ამ თარიღს და ამ დღის მნიშვნელობას. და ხშირ შემთხვევაში საფრანგეთში ცხოვრები ქართველები გვაძლევენ მაგალითს, როგორ უნდა ვცეთ ისტორიულ ღირებულებებს პატივი. და ის თვითონ ამ დღის მნიშვნელობასთან დაკავშირებით მინდა ვთქვა, რომ ეს დღე იყო განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს იყო ქართული სულის კიდევ ერთხელ გამოვლინება და დასტური, რომ ქართველებს არ შეუძლიათ მონობა შეეგუონ, არ შეუძლიათ თქვან უარი თავისუფლებაზე და თუნდაც სიცოცხლის დაკარგვის დიდი რისკის ქვეშ არ გააგრძელონ თავისუფლებისთვის და დამოუკიდებლობისათვის ბრძოლა. და მათ შეფიცულებმა იცოდნენ, რომ მათი ბრძოლა ბოლო დღეებში განსაკუთრებით თითქმის განწირული იყო მარცხისთვის, მაგრამ ბოლო წუთამდე არ დანებდნენ ისინი მაინც და აგრძელებდნენ თავისუფლებისათვის ბრძოლას. და ვფიქრობ, რომ მათი ეს გმირული საქციელი არის ჩვენთვის ერთგვარი მაგალითი იმისათვის, რომ მათი, ესე ვთქვათ, მემკვიდრეობა თავისუფლებისათვის ბრძოლა, რაც მივიღეთ ჩვენ მათგან მემკვიდრეობა და ის ეროვნული ერთიანობა, რომელიც თავის დროზე უნდა ვაღიაროთ, რომ მათაც დააკლდათ, არ იყო მაშინ ყველა ქართველი არ დადგა ერთად, რომ ძალები გაერთიანებულიყო, რომ მთლიანად მტერი მოგვეგერიებინა და ვფიქრობ, რომ ეს ერთიანობა არის დღეს ჩვენთვისაც მთავარი მესიჯი მათგან, რაც უნდა მივიღოთ. და ვფიქრობ, რომ ის სხვადასხვა პოლიტიკური მიმართულებების ხაზგასმა დღეს ამ ჩვენს ერთიანობას ნამდვილად არ არგებს. ის იქნება სოციალ-დემოკრატი, იქნება ეროვნული დემოკრატი, თუ არა ყველა საქართველოს შვილები იყვნენ და ყველა საქართველოს სიყვარულს ყველა ერთნაირად ატარებს გულში. Voilà, je voudrais dire quelques mots en français aussi au sujet de l'importance de cet événement que nous commémorons aujourd'hui. Je suis très content de pouvoir participer pour la 3e fois depuis mon arrivée en France et tout en rendant hommage à ces personnes qui ont continué leur lutte pour l'indépendance, pour la liberté et qui ont péri, il y a des dizaines de milliers qui ont péri dans cette lutte, dans cette insurrection du mois d'août 1924. Et avec leur lutte, ils nous ont laissé envoyer un message de liberté, d'amour pour le pays et puis de ne jamais résigner à la servitude et à l'occupation, à l'annexion, etc. Et de garder toujours l'amour pour la patrie. Et puis c'était un message également de l'unité qui leur a fait défaut à l'époque et ils nous ont adressé ce message aussi à quel point l'unité est important pour vraiment mener à bien ce drapeau national ou cette valeur nationale. Et je pense qu'aujourd'hui également nous avons besoin d'être tous ensemble. Et chaque fois que j'ai l'occasion de voir tous mes Géorgiens ensemble, c'est un grand bonheur pour moi. Et je pense que toute distinction, que ce soit politique ou autre, ne contribue pas à nous être unis, à être solidaires. Et je pense que la Géorgie sera forte si nous tous ensemble, nous allons pouvoir réunir nos forces, nos efforts et puis rendre hommage à ceux qui ont combattu dans le passé et rendre hommage également à ceux qui travaillent aujourd'hui pour construire un meilleur avenir du pays. Et je voudrais profiter de cette occasion et de dire, et mes Géorgiens
qui ne m'écoutent pas, mais j'espère qu'ils sont d'accord avec moi qu'on doit également beaucoup de reconnaissance et on doit rendre hommage également à la communauté géorgienne en France, à l'association des Géorgiens en France et à tous les Géorgiens, des Français d'origine géorgienne, de commémorer chaque année avec une telle importance, avec un tel amour, avec une telle passion, cet acte, l'insurrection de 1924. Et vous conviendrez qu'on n'a plus l'habitude de fêter cette fête, enfin cet événement, hein. Excusez-moi, ce n'est pas vraiment une fête, mais qui est devenu un symbole d'unité nationale en Géorgie même. Voilà. Merci beaucoup.